Mēs apstāļiem, kā arī sērta šoris ogāmu stīlībā, sērta šoris ogāmu stīlībā. Fakt, the chairman of the Supreme Court, it's hard work to... Soso ჯაჭვიანი იბიარძე იყო. რატომ დაყენებ შეურას ხოფას? თუ ვინმე ლამაზი ქალბატონი იყო საბჭოთა კინოში. პარლამენტში. ყველასთან ვარ ნამუშევარი 10 მანეთის გარეშე. მოწყობილება მივიღეთ, რომ არჩევნების ჩატარების შემდეგ ამ კომპანიას უხელმძღვანელოს ბატონმა სოსო ჯაჭვიანმა, რომელიც ფიქრობთ, რომ არის ძალიან გამოცდილი სპორტსმენი, ასევე მას აქვს ძალიან კარგი საერთაშორისო გამოცდილება.